სისხლის შედგენილობა. Sisxli shedgeba tkhvadi nivtierebisagan plazmisgan da masshi shetsonili formiani elementebisgan. Formiani elementebia sisxlis tsiteli ujredebi eritrocitebi. Sisxlis tetri ujredebi leikocitebi da sisxlis pirpitebi trombocitebi. Plazma sisxlis moțulobis 45% ukavia. Holo ujredebs ki 45%. Sisxlis ziritadi funkciebia satransporto. Საკვები ნივთიერებების და ჟანგბადის მიტანა სხვადასხვა ორგანოებამდე. ნახშირო ჟანგის გადატანა ორგანოებიდან ფილტვებში. ნივთიერებათა ცვლის შედეგად წარმოქმნილი უვარგისი პროდუქტების მიტანა გამომყოფ ორგანოებამდე და დამცველობითი. Სისხლის პლაზმა თხიერი უჯრედშორისი ნივთიერებაა, რომლის დაახლოებით 90% წყალია. Ხოლო 10% კი სხვადასხვა ორგანული ნივთიერებები, მინერალური მარილები, დაშლის პროდუქტები. ორგანული ნივთიერებებიდან უმთავრესად ცილებია. ადამიანის ერითროციტები, ანუ სისხლის წითელი უჯრედები, უბირთვო უჯრედებია. სისხლის ნაკადში ადამიანის ერითროციტებს ორ მხრივ ჩაზნექილი დისკოს ფორმა აქვს. ერითროციტებს ძირითადად სუნთქვითი ფუნქცია აკისრიათ. Mat ჟანგბადი და ნახშიროჟანგი გადააქვთ. Ეს ფუნქცია ხორციელდება ერითროციტებში სასუნთქი პიგმენტის ჰემოგლობინის არსებობის გამო. ჰემოგლობინი რთული ნაერთია. Იგი აძლევს ერითროციტებს წითელ შეფერილობას. ჰემოგლობინი შედგება ცილოვანი ნაწილის გლობინისგან. Dar kinis shemtsveli hemisgan. Hemoglobinis shemadgelobashi shemaval rkinis molekulebs sheuzliat zhangbadis mierteba. Hemoglobins, romelsats miertebuli aks zhangbadis molekula, oksihemoglobins uzodeben. Mas აღნიშნავენ სიმბოლოთი hemoglobin O2. Ხოლო როცა ოქსიჰემოგლობინი გასცემს ჟანგბადის მოლეკულას, მიიღება აღდგენილი ჰემოგლობინი. Карбоксиҳемоглобини ჰემოგლობინის რკინის ნაერთია ნახშირჟანგთან, CO-სთან, ხუთალკასთან. Ეს ნაერთი დაახლოებით 150-300-ჯერ უფრო მდგრადია ვიდრე ჰემოგლობინის ნაერთი ჟანგბადთან. ერითროციტებს გამრავლების უნარი არ გააჩნიათ. ადამიანის ერითროციტები დაახლოებით 120 დღეს ცოცხლობენ. ადამიანის ორგანიზმში მუდმივად მიმდინარეობს ერითროციტების განახლების პროცესი. მკვდარი ერითროციტები სისხლის ნაკადიდან ელენთაში ძვლის ტვინსა და ღვიძლში გამოიტანება. ერითროციტების წარმოქმნა ძვლის წითელ ტვინში მიმდინარეობს. მდგომარეობას, როცა სისხლში ჰემოგლობინის რაოდენობაა დაკლებული, ანემია ეწოდება. Ეს მოვლენა დაკავშირებულია ან ერითროციტების რაოდენობის შემცირებასთან, ან ჰემოგლობინის რაოდენობის შემცირებასთან, ან
ორივე ერთად. Mamakatsis 1 mm kub sisxshi 5 milioni eritrocitia, kholo kalisashi ki 4.5 milioni. Leikocitebi. Sisxlis tetri ujretebi, upero ujretebia. Eritrocitebisagan ganskhovebit mat akt birtvi. Tamrguali forma. Isini elentashi limfur kvanzebsa da zulis titel twinshi tsarmoikmneba. Leikocitebi anu sisxlis tetri ujredebi mishnelova ro sasruleben organizmis datsvit protsesebshi. Anu mati mtavari funktsia datsviti funktsia. Ert kubur milimetr adamianis sisxshi 6000-dan 8000-amde leikocitia. Mati raudenoba sisxshi zalze tsvalebadia. Leikocitebis raudenobis momatebas leikocitozi ezodeba. Holo shemtsirebas ki leikopenia. Leikocitebs aktiuri gadaadgilebis unari akt. Ისინი აქტიურად გადაინაცვლებენ, მოძრაობენ. Მათ ახასიათებთ ამებოიდური მოძრაობის უნარი. Შეუძლიათ გააღწიონ სისხლძარღვთა კედელში და სისხლის ნაკადიდან შემაერთებელ ქსოვილში გადავიდნენ. Ჭრილობის შედეგად ქსოვილის დაზიანებისას უჯრედშორის სივრცეში გამოიყოფა განსაკუთრებული ნივთიერებები, რომლებიც იზიდავენ ლეიკოციტებს. Როგორც აღნიშნეთ, კაპილარების კედლებიდან ლეიკოციტები გამოძვრებიან ისინი სხეულში შემოჭრილ ბაქტერიებს, შემოერტყმებიან ცრუფეხებით, შემოეხვევიან და მოინელებენ. Ștandkmul microorganismeps lizosomis sașualebit șlian. Am proces ეწოდება ფაგოციტოზი. Perzunulat pagos ștandkma. Holocitoski ujreti. Mașii monațile leikociteps, pagocitebi, anum ștandkmeli ujredebi ეწოდება. Ert leikocit შეუძლია ștandkas 15-20 bacteria, magram am dros igi შეიძლება თვითონაც დაიღუპოს. Sisxlis pirpitebi, trombocitebi. Trombocitebi წარმოადგენენ ოვალური ან მომრგვალო ფორმის წარმონაქმნებს. Ადამიანის და ძუძუმწოვართა სისხლის ფირფიტებს არ აქვთ ბირთვი. Სისხლის ფირფიტების რაოდენობა ადამიანის სისხლში შეადგენს 200.000-დან 400.000-ამდე ert kubur milimetrshi. Sisxlis pirpitebi monatsileoben sisxlis shededebashi. Sisxlis shededebas sisxlis tavisi shededebis unari aks. Igi am dros jelesmagvar masat koltad gardaikneba. Shededebis protsesi sisxzarghvis dazianebisas avtomaturat xteba. Nazi aramdgradi trombocitebi ch'rilobis ustormastoro zedapirtan da haertan shekhebisas skdebian. Გამოიყოფა ნივთიერებანი. Ეს ნივთიერებანი კალციუმის მარილების და ვიტამინი კას მონაწილეობით
და K ვიტამინი. Მათი მონაწილეობით მოქმედებს სისხლში არსებულ ხსნად ცილად ფიბრინოგენზე. Და გადააქცევს მას უხსნად ცილად ფიბრინად. Კოლტი ანუ თრომბი შედგება ფიბრინის ძაფებისაგან, რომელშიც გაჭედილია სისხლის უჯრედები. ის ეცობა ჭრილობას, აჩერებს სისხლს და მიკრობებს ორგანიზმში შეღწევის საშუალებას არაძლევს. კოლტი ცოტა ხანში გადაიქცევა ფუფხად, სისხლის გამშრალ ქერქად. დაზიანებული სისხლძარღვის აღდგენისა და ჭრილობის შეხორცების შემდეგ ფუფხი სცილდება თავისთავად. ამგვარად სისხლის შედედება ორგანიზმს სისხლის დაკარგვისაგან იცავს.